Georgian Manganes, peroșenat în bebis, bazarzi arse buli crizisis gamoramas, producția zemotroni, șemcireba, da pasebism cu etrivard na gamoitria, mim din arețel, producții, export, iar ganu horțielebia. Soplio crizisis ponze Georgian Manganes, itanam șomleb, șețul, samușau, pirubastavazops, rata compania msakmienu bar, și aceroste, ci aturis, samiate seama, sotmuz dauri, itanam șomeli, samsahuris care și ardarces. Ahal samușau grafic ze gada slogulis mobs, administrațiului, harjebis minimum am de șemcireba. Orțuliani, tormet saatiani, samușau pirobebidan, samțuliani, roasaatiani, samușau pirobebze gadesla. Uțulele liceba twismanzil zetanam șromulta helpasi, dar s-o nebista samușau saatebi. Șeknili vitare bisada companii s poziții șezaheb Georgian Manganezis finansurma directorma, Gheorghi Tatișulma, BMG-s eterși saubra. Am periodic gamalubași, tanam șromulebi, miuheda otimisel, sațarmo procesii, șecerebuli, chartulebi, arpopilan. Irebne 60% helpas, შენარჩუნებული ქონდათ სადაზღვევო პაკეტები, შეჩერებული ქონდათ სახელფასო ავანსების დაკვეთვა და საკმაოდ ნაყოფიერად ვიშუამდგომლეთ კომერციულ ბანკებთან, ვისთანაც ქონდათ წესხები და მიეხმარეთ გადავადებაში. Ამ პერიოდის განმავლობაში გარდა ფეროსილიკო მანგანუმის ფასებისა, ქვევით წამოვიდა ასევე მანგანუმის მადნის ფასები. Ძირითადი მომწოდებელია აფრიკული ქვეყნებია, სამხრეთ აფრიკა და გაბონი, გუშინდელი კოტირების ფასი რო გითხრათ მაგალითად, ჩამოსულია ტრანსპორტირების ჩათვლით, რო დავამატოთ, ჭია ზესტაფონამდე ტრანსპორტირების ჩათვლით, $4.3 ერთ ტონა პროცენტს. მაშინ როცა თვითღირებულება ჭიათურაში $9 აღწევს დაახლოებით. Ეს მოხმარებიდან გამომდინარე, თუ რამდენს მოვიხმართ ფეროშენადობთა ქარხანაში, დაახლოებით არის $28-30 მილიონი წლიური, ასე მარტივად რომ ვთქვა, ზარალი. Ზუსტად იგივე რჩება ანაზღაურება, ანაზღაურება არ ეცვლება თანამშრომლებს, უბრალოდ უფრო ოპტიმალურად მოხდება მოპოვება. Იქ ნუ არ მოხდება ანაზღაურება ისეთ ნაწილზე, რაც კომპანიისთვის არანაირი ეკონომიკური სარგებლის მომტანი არ არის რა. ოპტიმიზაცია, ასე ვთქვათ, რა, რაც სრულად არის ყველანაირი ბიზნესის პრინციპის დაცვით.